მოგესალმებით, ეს ნიუსრუმია, მე კოკა კვირკველია ვარ, დღეს პარასკევია და შესაბამისად კვირის ბოლოს კი შევეცდები ჩემს დღევანდელ სტუმართან ერთად შევაფასოთ ამ კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესები. პოლიტოლოგი ლევან ლორთქიფანიძე სტუმრობს დღევანდელ გადაცემაში. ბატონ ლევან, მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოგზანებისთვის. მოგესალმებით კოკა, მივესალმებით თქვენს აუდიტორიას. კი ბატონო, თემები საკმაოდ საინტერესო იყო, ამ კვირის წინა კვირისგან განსხვავებით რაღაცა გამოცოცხლდა. Არადაკვირის დასაწყისში ესეთი რამ არის გრძნობოდა მე და ჩემი კოლეგა თანაწამყვანები ყოველდილას მაგაზო ფიქრობდით აი და რა ვეძებოდ და ასე შემდეგ მაგრამ არის აგერ დღეს მეორე ნახევრისთვის კი და კვირის მეორე ნახევრისთვის მელიას თემა წამოვიდა სინოდი წამოვიდა მაგეთ რესპუბლიკელების სიურპრიზული ინიციატივა გვაქვს ევროპოს საქართველოსში ასევე საკმაოდ საინტერესო პროცესები მოკლედ ყველას მიუყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ მაგრამ დღის ყველაზე აქტუალური თემით უნდა დავიწყოთ ყველა ვარიანტში დღეს ეწურება ვადა ნიკა მელიას გირაოს გადახდასთან დაკავშირებით ის არის ფაქტი და მოცემულობა რომ დღეს არის ყველაზე მსხვილი და რეიტინგული ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე ენდება შეფასებები, რომ კანონი ყოველთვის კანონი უნდა იყოს, მაგრამ ამასთან იმასაც ამბობენ, რომ აგერ მაგალითად სარჯულაძეს ჰქონდა ასეთ შეფასება, რაღაც ჰეროიკული მანტია უნდა ნიკა მელიას მოისხას ამ პროცესში და სწორედ აქეთკენ მიყავს ეს საქმე და იყენებს მოკლედ თავის ასარგებლოდ ამ პროცესებს. თქვენზე რა შეთავაზება სწოვებს? ძალიან საინტერესო შეკითხვა. რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკოსი, მით უმეტეს ნიკა მელიას მსგავსი ესეთი პროვოკაციული სტილის პოლიტიკოსი, ცდილობს, რომ ამგვარი გამრემოებები გამოიყენოს სათავისოდ. ორივე შემთხვევაში წინაზეც რომ შეაბეს ეს სამაჯური მაშინა შესანიშნავი სპექტაკლი დადგა ბატონ ნიკა მელიამ ისე რომ აი ბატონი კვიციანიც კი აღთოვანებული იყო მისი ვაჟკაცობით და სიმამაცით და ეხლაც ნიკა მელიამ ზუსტად იცის რომ ის არის მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე ზუსტად იცის რომ მას და მის პარტიას კარგად იცნობენ დასავლეთში ზუსტად იცის რომ მისი გუნდი შესანიშნავად გადაუთარგმნის საერთაშორისო დამკვირვებლებს მის დაკავებას ან მის დაჯარიმებას როგორც რეპრესიას და შევიწროებას და ეს კაცი იყენებს აი ამ მისთვის მოულოდნელად აღმოჩენილ პრივილეგიებს პარტიის თავმჯდომარეობასთან და რო გამოიყენებ და მეორე მხარე არის რეალობა დიახ ა გირაოზე ახ კონკრეტულ გირაოზე საუბარი და კანონის აღსრულების მექანიზმზეა საუბარი შეძლებს მე ეს პოლიტიკურად გაყიდოს როგორც თქვენ ამბობთ დასავლელ პარტნიორებს. რა თქმა უნდა, მოახერხებს ამას და იბრძოლებს ამისთვის, რომ აი მე მთავარი ოპოზიციური პარტია ვარ და მავიწრო, მაგრამ მე იცით რა მაკვირვებს კოკა უფრო მეტად, რომ ბატონ ნიკა მელიას აქ თქვა სიტუაციის შესაბამისი გადაწყვეტილებები. თუ შენ ფიქრობ, რომ არ ხარ დამნაშავე, თუ შენ ფიქრობ, რომ სახელმწიფო გავიწროვებს, თუ შენ ფიქრობ, რომ რეპრესიებს ახორციელებენ შენს წინააღმდეგ, ის გირაო არც ადრე უნდა გადაიხადო. და არც ეხლა. ხო. და ბატონმა ნიკამ ერთხელ გადაიხადა გირაო, მაშინ სამართლიანი სასამართლო სისტემა გქონდა და სამართლიანი იყო მის წინააღმდეგ ბრალი, დღეს არი ხდის. იმიტომ რომ დღეს ეტყობა სხვა გარემოებები და სხვა ასე ვთქვათ დივიდენდების დაგროვების შესაძლებლობა გაქვთ, ხო? ანუ მე ვარ ერთი სტანდარტის მომხრე. მე ვარ ერთი მიდგომის მომხრე. ბატონ ნიკას თავიდანვე ამ ხო, მაშინაც არ უნდა გადაეხადა და სამწუხაროდ ამიტომ აი ამოულენებს აქ პროვოკაციის ასე ვთქვათ ელფერი. მაგრამ თავარი აქ არის რომ ხელისუფლებაც აძლევს მას. რას მისცემს ეს მას? აი სარჯელაძე როცა ამბობს რომ ეს ჰეროიკული მანტიის მოსხმა უნდა მასო. მისცემს აი ამ ტიპის მანტიას უბრალოდ ეს პროცესები. იცით რა არის? ანუ ამ პროცესებს თუ მანტიას იღებ, ესე რაღაც მომენტში შენც მართალი ხარ და გამარჯვებულად უნდა იყოს. შენც წინაშე ხარ მართალი. ხო ნიკა მელიას იტყვის რომ აი ერთხელ გამომიშვეს პარლამენტიდან მარტო ვიჯექი და არ შეერთ სხვა მომიწყვეს ამხანაგური სასამართლო და გამომიშვეს. მე რეიტყვის რომ აი გლდანში ჩემს რომელი რაღაცა ოფის ბომბი ესროლეს ცეცხლოვანი და გაახვიეს ხანძრის ალში. დღეს იტყვის რომ კიდევ დევნიან და ამითი რა თქმა უნდა თავის ამორჩევლის მობილიზებასაც ახდენს და მათ თვალში მართლაც გმირად წარმოჩნდება შედეგი. შედეგი ეს იქნება. უბრალოდ პროკა მობილიზება ლიდერად ამიტომ კიდევ უფრო მეტად ლიდერად აყარება. იცით ნიკა მელია ყოველთვის ცდილობს ლობს ერთ რამეს რომ მიხეილ სააკაშვილისგან განსხვავებულ ლიდერად წარმოჩდეს. შექმნას კონტრასტი სააკაშვილთან მიმართებით. ნახეთ, სააკაშვილი წასულია, სააკაშვილი არ ჩამოდის,
საკაშვილი კომფორტულად გრძნობს თავს ქვეყნის ფარგლებს გარეთ და იქიდან აკეთებს განცხადებებს და ნიკამელია აქ არის. მე აქ მწვავენ მარბევენ, წვავენ, არბევენ, ქარიშხლის შუა გულშია. და ამეთი ბუნებრივია, ის ნელ-ნელაც ცდილობს რომ საკაშვილის მსგავსი ავტორიტეტი ცხადია, ავტორიტეტი ცხადია იგი ვერ მოიხვეჭს, მაგრამ ცდილობს რომ ამობჩეველში გამოჩდეს ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთ ლიდერად, ხო? ნაციონალური მოძრაობა აქამდე როგორი პარტია იყო? ბელადი და მისი მიმდევრები. და ეხა ნიკამელია საქს მცდელობები რომ იყოს მეორე რანგის ლიდერი მაინც ნაციონალური მოძრაობის. აი როგორც პოლიტოლოგის შეფასებით მინდა ზუსტად ეს ნაწილი კითხოთ, რა ნაბიჯებსაც ის დგამს პარტიის მიმართულებით, ახალი სახეები, ერთგვარი რებრენდინგი, დისტანცირება სხვადასხვა პროცესებისგან, წარსულზე კი ბატონო, ყოველას გვახსენდება ინაიშულთან მისი ბოლო ინტერვიუ, სადაც ისაუბრა, აქამდე მაქ ამოსული მილიონჯერ მაქ ნათქვამი, იყო დამნაშავე წინახელისუფლება და ეს იყო ძალიან ცუდიო, მაგრამ ის ცდილობს რაღაცა სიახლეების წამოწევას. რამდენად სწორად იქცევა, რამდენად იქნება ის დამოუკიდებელი აი ამ პროცესებში, იმიტომ რომ ეს ნაწილიც იყო ხო, ვანო ხომ არ გმართავს და რამდენად მარტო ხარ ამ ამაში და თავისუფლება რამდენად გაქვს და ასე შემდეგ. არის ის ამ ტიპის ზოგადად სწორია, რა თქმა უნდა, აი ამ ძალიან ბნელი წარსულისგან გამიჯვნა, ძალიან სწორია მერაბიშვილისგან დისტანცირება, ძალიან სწორია საკუთარი გუნდის შექმნა. რა თქმა უნდა, ესე უნდა მოიქცეს ახლად არჩეული თავმჯდომარე, თავისი გუნდი უნდა შექმნას, თავისი იერარქია უნდა შექმნას პარტიის შიგნით, მაგრამ აქ ჩდება ერთი კითხვა, რამდენად მოახერხებს ამას? რამდენად არიან მზად, თქვათ, ნაციონალური მოძრაობის ძველი სახეები, რომელთაც ნაბრძოლიც აქვს წინახელისუფლებაში ყოფნის გამოცდილებაც აქვს, რომ გვერდით გადაიჩოჩონ და დაუთმონ ადგილი აი ამ ახალ სახეებს? მე ამაში მეპარება, ეჭვ. ნაბიჯები სწორია, მაგრამ არ ამგონია რომ ნიკამელიას ამ ტიპის დამოუკიდებლობა მისცენ, რომ თქვათ ბარამიძე, ბოცო და სხვები და სხვები, ბატონი ციკლაური, ნუგზარი და სხვები ჩააჩოჩონ, სალომე სამადაშვილი ჩააჩოჩონ, თინაბო კუჩავა ჩააჩოჩონ და სალომე და თინაც არც უნდა ჩააჩოჩონ ესეთი. ხო, არა, მაგრამ აი ეს ახალი გუნდს ესეთი სახეა. ანუ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ ამ თავარი პრობლემა, როგორ შეიძლება ეს ახალი და ძველი გუნდი ერთმანეთთან დანაარსებობას, ხო? და აქ აუცილებლად იქნება კონფლიქტი. ჩვენ ნახეთ ბატონი გრიგოლ ვაშაძის გამოცდილება, რომელმაც შეეცადა დამოუკიდებელი თამაშის წარმოებას. სადა? აი საჩანდა ეს. როდესაც თავის განცხადებები გამოაქვეყნა. განცხადებები უკვე წუხილზე გამოაქვეყნა, უკვე პრობლემაზე, მიმდივარზე გამოაქვეყნა. ის იბრძოდა იმისთვის, რომ ნაციონალური მოძრაობა შეესრულებინა. რომ გრიგოლ ვაშაძე დგამდა ნაბიჯს პარტიის განახლებისთვის, გაძლიერებისთვის და ასე შემდეგ. ჩემი აზრით, კოკა, ეხლა ამირანს გულში რაც ქონდა, როდესაც მან გააკეთა განცხადება, რომლის ასე ვთქვათ, საბოლოო მიზანი უნდა ყოფილიყო ოპოზიციის პარლამენტში შესვლა, ეს იყო გრიგოლ ვაშაძის მცდელობა, რომ ეთამაშა დამოუკიდებელი თამაში და არ გამოუვიდა. ბოიკოტის შემდეგ განცხადება გულისხმობდა, ის დაახჩვეს, ხო, მაგრამ აი ნიკამელია ბატონი ვაშაძისგან განსხვავებით უფრო აქტიურია, მართლა აქ ეს ჰეროიკული მანტია მოსხული და აი უფრო მეტი შანსი აქვს დამოუკიდებელი თამაშის, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ესე მარტივად არ იცვლება პარტიების სტრუქტურა. როცა 20 წელი არის პარტია, თქვათ, ესეთი სახის ბელადი და მისი მიმდევრები, ესე ერთ ბაშად, ერთ ინცდელობით მისი სტრუქტურა არ იცვლება. ეროვნულად რამდენად არის ესეთი ლიდერისთვისებებით აღჭურვილი? ის არის ცოტა უხეში, რაც მოსწონთ გარკვეულ კატეგორიას ამომრჩევლების და ზოგადად საზოგადოების, ვიღაცისთვის ხულიგანია, მაგრამ ვიღაცისთვის გამბედაობასთან ასოცირდება, აგერ მისი ეს ბოლო ნაბიჯებიც კი. ჩვენ ნახეთ, ხულიგნობა სხვათაშორის გამბედაობა ჭირდება ხოლმე, ასე რომ ეგორი გარემოება არ გამორიცხავს ერთად. ეს არ გამორიცხავს, კი ბატონო, და რამდენად ფიქრობთ თან გარდა იმისა, რომ პიროვნულად პიროვნულთვისებებზე ვსაუბრობთ, რომ ქართული ოცნება წავა და მას კიდევ ერთხელ დატოვებს? გახსოვთ ის ყველაზე კადრი, რო იყო მარტო მჯდომი მელია და იქეთ ქართული ოცნება, რომელმაც მას მანდატი მოუხსნა, სხვა გზა არჩება სამართლებრივად სამოქმედოდ. ფიქრობთ რომ გადადგამს ოცნება? რა თქმა უნდა, ოცნებას ამისთვის ხელფეხი გაუხსნა თვითონ ნიკამელიო, როდესაც დაწერა პარლამენტიდან წასვლის განცხადება, ხო? დააკმაყოფილებენ ამ განცხადებას და მათი არგუმენტი იქნება, რომ თვითონ შემოიტანა ეს განცხადება. ცხადია, დროში დაამთხვევენ მათთვის სასარგებლო მომენტს, როცა ოცნებას აწყობს, მაშინ შეუწყვეტენ ამ უფლებო მოსილებას, მაგრამ ამისი გაправება შეუწყვეტ და ნიკამელია სელექციურად რო შეუწყვეტე, ამას ვერ დამალავ. კი ბატონო, მაგრამ ერთხელ ხო გააკეთე
იკადრეს უკვე. ერთხელ ხო იკადრეს კოკანახეთ, იცოდნენ ზუსტად რომ ირმა ინაშვილი არ შედიოდა პარლამენტში და კიდე დანადევდარიანი და ვიღაცები, იცოდნენ რომ ზიმფიმიანი და სხვები შებძანდებოდნენ იმ პარლამენტში და მიიღეს შერჩევითად გადაწყვეტილება 60 დეპუტატიდან 4-ს შეუჩერეს, იმიტომ რომ იცოდნენ რომ მათი ადგილმონაცვლეები შედიოდნენ პარლამენტში, ასე რომ არაფერი მოულოდნელი მათგან არ არის. რაც ახლა ნიკამელიას თვისებებს, მე მაგალითად ვერ ხედავ მასში განათლებას მაგალითად კულტურას ძალიან დეფიციტური აქვს მას და რაც მთავარია მე ვერ ხედავ მასში აი ნამდვილ სინანულს აი გასული წლების გამო. აი მაგალითად ის ჩვენ გვაჩეჩებს ტყუილს სამდენი ხანია რომ მე ნაციონალურ მოძრაობაში 2014 წელს გავწევრიანდიო. მე არ მაინტერესებს ნიკა მელიამ როდის ჩაიდო ჯიბეში ნაციონალური მოძრაობის პარტბილეთი ხო? შეიძლება ვანომერაბიშვილიც არ იყო ნაციონალური მოძრაობის წევრი, მანამ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად არ დაასახელეს. 2014 წლის იპოდრომის აქციებზე ვიდექიო სულამის სანაცვლოდ. არის, სიმეს ადიდგა, მაგრამ მე ვიცი რომ ეგ იყო ჩემი რაიონის გამგებელი, თაწმინდის რაიონის გამგებელი. სწორედ მაშინ, როდესაც ყველაზე სუსხიანი იყო ნაციონალური მოძრაობის ავტორიტარიზმი, როდესაც ყველაზე მეტად გაიძარცვა ქალაქ თბილისის ბიუჯეტი, მაშინ იყო თბილისის მერის მთავრობის წევრი, ქალაქის მთავრობის წევრი და ეს ხელწამოსაკრავი თანამდებობა ნამდვილად არ არის ქალაქის მერის წევრობა. ასე რომ აი ეს კონფლიქტი აქვს თავის თავთან. თან ამბობს რომ არ ვიყავიო მაშინო და თან ეკავო ქალაქის მთავრობის წევრის თანამდებობა და რანაირად არისო? ხომ? ან ერთი უნდა იყოს, ან მეორე, ხო? ესე შუალედური პოზიცია ამ შემთხვევაში არ არის. იპოდრომზე ყველა გამოსვლაში ამბობს რომ იპოდრომზე ვიდექიო. ხო, არ ვიცი იპოდრომზე რა ვიცი. მე ვიდექი ბავშვი ვიყავი, ჩემშობლებს გავყევი და რა ვიცი. კი ბატონო, მე მინდა გითხოთ ახსენეთ და ამიტომ მოკლედ როგორც ევროპის განსაკუთრებით კი გერმანიის პოლიტიკის საუკეთესო მცოდნეს ევროპელ სოციალისტებზე ახსენეთ ეს ოთხეული და თუ აქვთ რამე საერთო მათ იმღერებულებთან რასაც ვერ არის სოციალისტები მე სტუმრად იყო აქ ჩემთან ბატონი დავითი და როცა ვუთხარი რომ სრულიად დისტანცირებული ხართ ღირებულებები და აქეთ ბიზნესმენები და ევროპული სოციალიზმი ცოტა წარმოუდგენელი ერთმანეთთან არ ვიცი ნახე თუ არა ეს გადაცემა ძალიან გაბრაზდა ხო ნუ ბუნებრივია ბრაზი როცა არა ხარ მართალი მაშინ ბრაზო ეს ჩვეულებრივი ფორმულა ყველას მიერ აღიარებული მე გავავლებდი პარალელს არა ევროპასთან არამედ რუსეთთან. რუსეთში 90-იან წლებში იყო ესეთი პოლიტიკოსი ბრინცალოვი, დღემდე ცოცხალია და რა გააკეთა იცით? აიღო ვერსალის სასახლის მაკეტი და აშენა მოსკოვში. ფარმაცევტულ ბიზნესში იყო მილიარდერი. და ის ზუსტად ვერსალი ააშენა პადმასკოვიაში და სადაც ლუი მე-14 უნდა ყოფილიყო, იქ თავის ძოლი ჩახატა და ეგეთი რაღაცები გააკეთა. შემდეგ პოლიტიკაში რო წავიდა, შექმნა სოციალისტური პარტია. რატომ? იმიტომ რომ 90-იან წლებში რუსეთი კიდე უფრო ღარიბი იყო, პრივატიზაციის შედეგად ხალხი კიდე უფრო მძიმე დღეში იყო, იცოდა რომ ეს სოციალისტური იდეები მას დაეხმარებოდა ადამიანების გულის მოგებაში და შექმნა ეს პარტია და აი ზუსტად ეს ევროპული ევროპელი სოციალისტები კი არ არიან, ეს არიან პოსტსაბჭოთა სოციალისტები, აი ბრინცალოვის მსგავსი სოციალისტები, რომლებმაც გადაწყვიტეს რომ მილიონერები ვართ. ხალხს უჭირს და ამ იდეით მოდით მოვიგოთ ხალხის გული, მაგრამ არ გამოუვათ რა თქმა უნდა და ერთს ვიტყვი, ერთ წინადადებას. აი მე ხშირად ვამბობ რომ თავს მივიჩნევ სოციალისტად. ამის გამო დევნილი ყოფილვარ იმ გაგებით რომ ლექციები არ მოუციათ ჩემთვის, საათები ჩამოუკლიათ, სტუდენტები არ შემოსულა ლექციაზე, დაუბრალებიათ რომ საბჭოთა კავშირზე ვგიჟდები, დაუბრალებიათ რომ რუსეთის მომხრე ვარ. ანუ ამ სტატუსის გამო ჩვენ წნეხს გავდივართ. ამ სტატუსის გამო ჩვენ გვიპირისპირდებიან. ამ სტატუსის გამო ჩვენ ბრძოლაში ვართ ჩართული გიბღალავთ. ხო, და ესენი პარავენ ამ სახელს, ხო? დაერქვათ ევროპელი ლიბერალები ან კონსერვატორები რაღაც სხვა სახელი, ხო? რისთვისაც ჩვენ ვიტანჯებით იმ სახელს პარავს ფრიდონინჯია, ხო? ისედაც არაკლია თქვა 90-იან წლებში გამდიდრება ხალხის ხარჯზე, ხო? ხივემ დიდარია იქო ბიზნესმენია. ერთ ეძებს გონი საუდის არაბეთი კი არა არაბეთის გაერთიანებული ემირატები. რა მინდა გითხოთ? მელია ყავს აქეთ ახალგაზრდა ლიდერი მსხვილი ოპოზიციური პარტიის მეორე მხარეს ყავს ირაკლი გობახიძე, ახალგაზრდა ლიდერი ძალიან მსხვილი პოლიტიკური პარტიის თმებით და უთმებოთ ხო რაღაც ესე იქნება. ამ განსხვავებაში როა შევიდეთ, ისე ყავს ასევე პატარ-პატარა პარტიები, სადაც ასევე არიან ახალგაზრდები. ცოტა ზოგად მიმართულებით მინდა გითხოთ.
გაახალგაზრდა პოლიტიკა ამ ერთი შეხედვით. ეხა მათუკანო ზვიგენებით განან სააკაშვილის და აქეთ კიდე ივანიშვილის სახით არავისთვის არ არის ეს რამე იდუმალება, მაგრამ აი ესეთ პარტიულ სტრუქტურულ ერთეულებს ახალგაზრდები უდგანან სათავეში. იკობახიძე აკეთმელია, ჩვენ ვხედავთ, რომ სერიოზული პროცესები იწყება ევროპულ საქართველოშიც. სერგი ბლანჟე მოიპარსა და მე მგონი ემზადება პარტიის თავმჯდომარეობისთვის, ეჭვი მაქვს, რომ სერგი იქნება ამ პარტიის თავმჯდომარე. Да, ну, აქეთაც არ ვიცი, გიორგი ვაშაძე, ერთადერთი მამუკა ხაზარაძე გამოედია, ცოტა შედარებით ასაკოვანი ამ ნაწილში, თორე იქეთ გირჩები, აქეთ ალეკოები, მოკლედ ახალგაზრდული პოლიტიკა გვაქვს. კარგია ეს ჩვენარი დემოკრატიის ქვეყნისთვის თუ გამოწვევებია მაინც. იცით რა არის, მე არ მაინტერესებს ადამიანის ასაკი, მაინც და მაინც. ხომ ვინ იქნება პარტიის სათავეში? აი მაგალითად ბერნი სანდერსი, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი, ასაკით ლამის 80 წელს უახლოვდება, ხო? მაგრამ ვინ არიან მისი ამორჩეულები? თლიანად ახალგაზრდები. ის თვითონ ამბობს თავის გამოსვლების დროს, რომ ჩემ ასაკს, კანისფერს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩემ ძირითადი ამორჩეულები არიან ჩემგან ასაკით და კანისფერით განსხვავებული. ანუ მე ისი თქმა მინდა მაგალითი, როგორი ასაკოვანი აირჩიე ეს რეალობაში ყავთ ყველაზე მცოვარი. აი იცით რისი თქმა მინდა, რომ ასაკი არ არის მთავარი. თავარი არის პრინციპები და პოლიტიკური კულტურა. როგორი პოლიტიკური კულტურის ხალხი მოდის პოლიტიკაში, ხო? პოლიტიკური კულტურა, თქვათ, ევროპული, განვითარებული შეიძლება კონდეს 20 წლის აქტივისტსაც და 80 წლის პოლიტიკოსსაც, ხო? აი მე ამას ვერ ვხედავ, რომ პოლიტიკური კულტურა იცვლება ამ ქვეყანაში, რომ ახალი პოლიტიკური კულტურის მქონე ადამიანები მოდიან, რომ მოდიან უფრო მეტად ზომიერი პოლიტიკოსები, ნაკლებად ანტაგონისტი პოლიტიკოსები, ადამიანები, რომლებიც დემოკრატიას მაშინაც კი მხარს უჭერენ, როდესაც მარცხდებიან. აი ასეთ ხალხს ვერ ვხედავ, ხო? ვხედავ ზუსტად იგივე პოლარიზაციას, ანტაგონიზმს, ერთმანეთის ლანძღვაგინებას, ძალიან მწვავე დაპირისპირებას და დემოკრატიის სიყვარულს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც იმარჯვებენ. ხო? აი ეს რო შეიცვლება, აი მე ვისაუბროთ ასაკზე და სხვა დემოგრაფიულ მახასიათებლებზე, რაც პოლიტიკოსებს აქვთ, ხო? ხო, მაგრამ ეს სიახლე, ახალგაზრდების სახით არ ფიქრობთ, რომ გაჯანსაღების ნაწილში? Ну, ახალი ცოცხი არ არის იქ შავლანათელაშვილი და კიდე ვიღაცები და ფიქრობთ, არიან ახალი. ახალი ცოცხი უკეთ გვის. პირველ ეტაპზე შეიძლება ეს სიახლე, ვთქვათ, დადებითად იყოს აღქმული საზოგადოების მხრიდან. მაგრამ ეს არის ეს ახალი ცოცხი მალე გაცვდება და აი მე რგება სწორედ ამ პოლიტიკური კულტურის საკითხი, ხო? აი ხა იგივე რო ავიღოთ, მაგალითად ბატონი ელისაშვილი და ბატონი იოსელიანი, ხო? Ну, თითქო ახალი პოლიტიკოსები, აქტიური პოლიტიკოსები, ეს პოპულიზმი, რომელიც ასე უხვად დააბერტყა თავზე ღმერთმა ბატონ ელისაშვილს, ხო? და ყველა საკითხზე ძირითადად პროტესტს გამოყატავენ, ხო? მაგრამ ხმა რა მოუღიათ ამ ახალ პოლიტიკოსებს, სახალხო პოლიტიკოსებს, თქვათ, ნამახვან ჰესთან დაკავშირებული პროტესტის მიმდინარეობის დროს? ხმა რა მოუღიათ? თითქოს იქ ხალხი არ დაარბიეს. თითქოს იქ მეუფის კურთხევით ჯვარი არ მოთხარეს და მერე პოლიცია არ შეიყვანეს იმ ადგილას. თითქოს გუშინ არ გადაიყვანეს, კი არ შეუთავსეს დამატებითი საქმეები იმ ეპისკოპოს, რომელიც იბრძვის ნამახვანეცის წინააღმდეგ. ჩუმად არიან და მე ვიგებ გუში სრულიად შემთხვევით ერთ-ერთი სატელევიზიო ეთერიდან, რომ ამ პარტიის ერთ-ერთი მსხვილი შემომწირველი არის იმისი, რა ქვია, დარიალ ჰესის დირექტორი, ხო? ანუ იგივე ურთიერთდამოკიდებულება ხდება, ხო, რომ მე ღირებულებები არ მაქვს, ვინც ფულს გადამიხდის, იმის მიხედვით ვიქნები სახალხო ან ანტისახალხო, იმის მიხედვით ვიქნები პოპულისტი ან არაპოპულისტი, იმის მიხედვით ამოვიღებ ხმას ან არ ამოვიღებ. ამაშია საქმე, ხო? აი იგივე სერგი კაპანაძე ახსენეთ თქვენ, მე ბატონ სერგის პირადად არ ვიცნობ, მაგრამ მის მოღვაწეობას ჭყალებში ვიცნობ უნივერსიტეტში, ჩემს ფაკულტეტზე საქმიანობდა იგი, ხო? მაგრამ და შეიძლება ახალი ლიდერია, მაგრამ არაფრით არ განსხვავდება არც ღირებულებებით, არც მწამსით, არც კულტურით, თქვათ, გიგა ფოკერიასგან.
არაფრით არ განსხვავდება. პირიქით, მისი აღზრდილია, მისი გზის გამგზელებელია, ხო? არა და გიგაბოკერია და მის მაღირებულებებ გოლი დრო მოჭამეს საქართველოში და მთელ სოფლიოში. იქნებ ღირებულებებმა არა და მოჭამეს პერსონალურად. ღირებულებებმაც, ხო, იმიტომ რომ ღირებულებების რო არ მოეჭამათ დრო, მაშინ 6%-ზე ცოტა მეც ხო აიღებდნენ თავიანთ ოლქებში. რა მოხდა ისე, როგორ ფიქრობთ? 10%-იანი პარტია იყო, 12 ქონდათ დათო ბაქრაძეს და წინა საპრეზიდენტო არჩევნებზე. სერიოზული ხმები, რაოდენობრივათაც სერიოზული ხმები ჰქონდა, სადღაც 100-დან 200-1000-მდე არ მინდა უზუსტობა შევიყო, ანუ მაყურებელი, მაგრამ ნუ ყოველშე პროცენტულად იყო ნორმალური, მესამე ადგილზე გავიდა 12%. ამ პარტიამ დადო 3%. 3 პლუსით ნუ 4 ვთქვათ, დიაში. რამ არ იმუშავა? სავარაუდოდ ამაზე მსჯელობენ შიგნით, მაგრამ აი გარეთა თუ არის რამ არ იმუშავა და მარტივია, მე როგორ ამესარენ იქ ჩერგო საბრალებენ სხვებს და სხვა ჩერგოლიშის თავის წოდები ეყოფა, ხო? როგორც კი ჩაატარა პარტიულ რეიტინგებზე. როგორც კი ჩაატარეს ყრილობა იმაში, რა ქვია, მგონი გიორგი ლეონიძის ძექთან, ალექსანდროვის ბაღში, ხო? იმ წამსვე თვალსაჩინო იყო, რომ ეს პარტია დამარცხდებოდა. რატო? იმიტომ, რომ ხათუნა გოგორიშვილი 95 წელს აირჩიეს პირველად პარლამენტში. გიგი წერეთელი 99 წელს აირჩიეს პარლამენტში პირველად. კაკო ბობოხიძე პარლამენტის წევრი არ ყოფილა მხოლოდ ნოე ჯორდანიას დროს. და იმის მერე რამოწევის პარლამენტები სხვათ ყველაში იყო, ხო? ანუ დინოზავრები წარადგინეს კანდიდატებად. არავინ არ გამოჩნდა, თქვათ, ისეთი კანდიდატი, რომელიც, თქვათ, დატოვებდა უფრო სიმპათიურ შტაბებს. თუმცა, ნუ ეს, ასე ვთქვათ, მოლაპარაკები თავები არიან ამ პარტიის და ეს არ უჭერს ყველაზე მეტად ევროპულ საქართველოს, მაგრამ აი ეს არის საინტერესო. აი ეს არის, რომ მოლაპარაკი თავი არნიშნავს მაინც და მაინც იმას, რომ არჩევნებში წარმატებას მიაღწევ. და როცა მოლაპარაკი თავი 30 წელია ლაპარაკობს და არანაირი სერიოზული სარგებელი არ აქვს მოტანილი ქვეყნისთვის, მაშინ ის მოლაპარაკი თავები უნდა ჩაწიო გულით. თქვენ ხართ შედეგამდე პირველად. რა თქმა უნდა, როცა არ განახლდები, როდესაც დინოზავრები არ გათხოვს პოლიტიკური ველიდან და ჩაციკული ხარ ერთგზაზე და მარცხლებიც, კანდელა კი იყო, თოკახიძე იყო, იქეთ კეკნაველიძე ყავს და ასე. კეკნაველიძე სად იყო კანდიდატი? კანდიდატი არა, ახალი სახე. Ну ეგ მეთოდია, ხო, კოკა, თქვენ არ უნდა შეგეშალოთ, ხო? ეგრე იყენებს ხა ვინ არის მარია სახაროვა, თქვათ, რომელი დიდი დიპლომატია და რომელი დიდი გამოცდილების მქონე ქალია, სამარცხვინო ქალია, რა განცხადებს აკეთებს ხა სერბეთის პრეზიდენტზე ხან იმაზე, აი დაბიო ქალია, ხო? ჩემთან ჩემთვის ასოცირდება მოკლე გაბრა. ხო, აი დაბი, მაგრამ ნახეთ, სახეა, ხო? რუსეთის საგარეო პოლიტიკის ისაკეთებს თავის განცხადებებს. იმიტომ რომ რუსეთს უნდა ამით თქვას, რომ აი 100 წლის ლავროვი კი არ განსაზღვრავს პოლიტიკას და ევგენი პრიბაკოვის მოწაფები კი არ განსაზღვრავენ პოლიტიკას. აი ახალი ძალა, სექსუალური ლიბიდო, მიმსიტები და ასე შემდეგ. ესე 1-2 კაცის გამოყვანით და ერთი მერცხლის მოფრენი გაზაფხული არ მოდის, ფუნდამენტური ცვლილებებია საჭირო. Ну ფაქტია, რომ რეგრესი ქონდა თამარჩენებს, ახლა გაყალბებაც არის და გაყალბებაც, მაგრამ რამდენი უნდა გაეყალბებოდეს? და კიდევ ერთი პრობლემა მათ აქვს, რასაც მგონი ქალბატონი ჩერგოლეიშვილი ამბობს. და სწორად ამბობს ამას. მე იშვიათად ვეთანხმები ხოლმე, ძალიან ანტაგონისტური დამოკიდებულება. იდენტობის კრიზისი აქვს ამ პარტიას. თან მიშისტები არიან, თან არ არიან მიშისტები. თან იღებენ იმ 9 წელზე გამოცდილებას, თან მიშა არ უნდათ. და ეს ამომრჩეველს აბნევს, ვერ გაიგეს ვინ არიან. მახსენდება ის საქართველოს უახლეს ისტორიაში ალბათ ყველაზე როგორ გითხრათ, იუმორისტული მომენტი პარტიული პოლიტიკის, რომ მარნეულში ევროპული საქართველოს წევრებმა თქვეს ერთ-ერთი სოფლის ორგანიზაციამ, რომ უიმე ჩვენ მიშას პარტიაში გვეგონათ, ჩვენი თავი და თურმე ყოფილვართ ბოკერიას პარტიაში და ერთ დღეში გადავიდეთ. ეს მე მგონი ლიდერებსაც აქვთ გადასაწყვეტი, სავარაუდოდ იქ აი ამაში სახელი ფიგურირებს ამ ბოლო მიგრაციებში. ისინი დამთავრდეს, აი უნდა აი ეს ხალხი თვითონ უნდა წავიდეს, ხო, პოლიტიკიდან რა. როცა მიხვდები რომ ვეღარ თამაშობ, აღარ გამოგდის არაფერი, უნდა წახვიდე. და ესენი არ მიდიან, იმიტომ რომ სხვა პროფესია არა აქვთ. აი იგი უგულავა რა პროფესიისა. არ ვიცი. რა აქვთ დამთავრებული, ხო? ის სასულიერო სემინარიციაც აქვთ დამთავრებული, ჟურნალისტობდა NGO-ს. ანუ პროფესია რო წავიდეს პოლიტიკიდან, რა უნდა გააკეთოს? თქვენი მასპინძელი იქნება ერთ-ერთ გადაცემაში. შეიძლება, ხო, მაგრამ ეგეთი მილიონი გადაცემა თანამედროვე ეპოქაში გახსნილი და უგულავასთან მე არ ვიყავ. ძალიან საინტერესო პროცესი გვაქვს პარლამენტის ნაწილში. ნუ შესულები ვიცით, შემსრულელები სავარაუდოდ სახეზე ყავს, იმიტომ რომ ძალიან კონკრეტული პირობებით, მაგრამ ბოლო იყო ყველაზე მოულოდნელი დანარჩენი ოპოზიციისთვის ხათუნა სამნიძის განცხადება.
ან ისე გაიგებ, ან გაუგებ, ან ვერ გაუგებ, ეს მართლა გემოვნების თემაა, მაგრამ აქ ძალიან საინტერესო იყო ერთი რამ, რომ სიურპრიზი აღმოჩნდა მისი განცხადება, მისი ბლოკის პარტნიორებისთვისაც კი. მე უცებ პარალელები გავავლე, თაკო ჩარკვიანმა რომ გამოაცხადა ხო გახსოვთ გიორგი ვაშაძე, ყველასთვის სიურპრიზად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად მთელი ძალაერთობაში ეს კანდიდატი არის, ისე რომ შეთანხმება არ ჰქონდა, დაახლოებით ასეთი იყო სერიოზული გადაწყვეტილება. Машин როცა მთელი ოპოზიცია დგას კონკრეტულად და ამაყობს იმით, რომ ის შეუვალია, გაუტეხელია და მართლაც დასაფასებელია თუ ეს არის მათი გზა, რომ მთელი სამი თვე არავის ფეხი არ დაუცდა და არ შევიდა პარლამენტში. ამ დროს გამოდის ხათონა სამიძე და აკეთებს ამ ტიპის განცხადებას. შეუთანხმებლობის ნაწილში მართლა მოულოდნელი იყო. თვითონ ფაქტს როგორ უყურებს ზუსტად ამ ნაწილის და მეორე შესაძლებლობას. რაზეც მანისაუბრა, სამ მოსმენაზე შევალ და გამოვალო. იცით რა არის, მე მაქ ათობით კვლევითი ინტერვიუ ჩატარებული ქართველ პოლიტიკოსებთან, ეროვნული მოძრაობიდან დაწყებული დღემდე. და ძალიან კარგად პირადად არ ვიცნობ, მაგრამ ვიცნობ როგორ აღიქვამენ დათო ბერძენიშვილს. დათო ბერძენიშვილი არის კაცი მოთამაშე, კაცი პოლიტიკური ცხოველი, რომელსაც პოლიტიკა მიაჩნია სწორედ აი ესეთ სურპრიზებად. უცებ შეუძლია გადაწყვეტილება შეცვლილოს, უცებ შეუძლია თემა შემოაგდოს, რომ თავისი 0%-იანი პარტია გახადოს აქტუალური. თავისი 0%-იანი პარტია დღის წესრიგის თავარ საკითხად აქციოთ. და გვაქვს იგივესთან საქმე. არ იყოს სიურპრიზი, თქვათ, რესპუბლიკელების ზოგიერთი ქცევა, როდესაც ქართული ოცნების შუა გულში იყვნენ. არ იყოს სიურპრიზი 2004 წელს, რომ მათ ნაციონალური მოძრაობა დატოვეს და ოპოზიციაში წავიდნენ. სულ ესეთი სიურპრიზებით მოვიდნენ და აი ახაც ბატონი დავითი ცდილობს, რომ თავისი პარტიის აქტუალურობა, ასე ვთქვათ, აქტუალურობა ძალა წარმოაჩინოს, თქვას, რომ აი მე კი 0% დამიწერეს, მაგრამ რესპუბლიკური პარტიის გარეშე და მონაწილეობის გარეშე არაფერი არ წყდება. რაც შეეხება თვითონ ინიციატივას, ინიციატივა სასაცილოა. რატო? იმიტომ რომ ეს არის, რა ვიცი, ბავშობა, ხო? პარლამენტში თუ შედიხარ, უნდა შეხვიდე და მე პირველ დღიდან მოხრევიყავი, რომ 60 ოპოზიციონერი ყოფილიყო პარლამენტში, ამით ისინი ძალიან დიდ პროცესს შექმნიდნენ პარლამენტის შიგნით. და არ შევიდნენ და ეხლა ერთზე შევალ, ერთხელ შევალ და დამაჭერინეთ ღილაკზე ხელი და მე ისევ გავალო. ნუ ეს არასერიოზულია, კოკა, ხო? არ შეიძლება ესე არავინ არ დაწყოთ. და ამას ხელს უწყობს ქართული ოცნებაც, რომელმაცაც მიმართეს, რომ შემიწყვიტეთ უფლებამოსილებაო, ეს არ უწყვეტს უფლებამოსილებას. როცა ოპოზიციაც ასე არასერიოზულად იქცევა, როდესაც ხელისუფლებაც ესე არასერიოზულად იქცევა, მაშინ ესეთი პატარა 0%-იანი პარტიები აბუჩად იგზებენ საზოგადოებასაც და აი ამ ორ თავარ ძალასაც. კი ბატონო. სუკჩება სამი წუთი, თემები კიდევ იყო ამ გვირის, აგერ სინოდი ქონდა გუშინ, ჯერ არ ვიცით განჩინების შესახებ, მაგრამ დაახლოებით ვიცით რა ტიპის განცხადებები გააკეთა და შემდგომ ვთქვათ სხვების შეფასებებიც ნახეთ, მე ვნახეთ თქვენი Facebook პოსტი კონკრეტულად პეტრე ცავასთან მიმართებაში, რომელსაც ვიზია არებ, მინდა გითხრათ ამ შემთხვევაში. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მანდ ანუ მე რას ვამბობ, იცით რომ მე პირადად ძალიან კრიტიკულად ვარ სამწუხაროდ, მიჭირს ამის თქმა ეკლესიის მიმართ განწყობილი. იმიტომ რომ ეკლესიაში ვხედავ მე ძალიან დიდ გაუნათლებლობას და ძალიან დიდ ვერცხლის მოყვარეობას. აი სიმ კაპიტალიზმს ვხედავ საქართველოს ეკლესიაში, მაგრამ ილას გაგვეძებულებს და გამდიდრებულებს. ზუსტად, ზუსტად და გვერდით, მაგრამ ვხედავ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, რომელსაც თავისი ცოდვებიც აქვს, თავისი ძალიან დიდი ღვაწლიც აქვს ამ ქვეყნის წინაშე. ჩემთვის ისიც საკმარისია, რომ 2008 წელს გვამები გამოიტანა ბრძოლის ველიდან, ხო? ეს კაცი არის ავად, არის სუსტად, არის უძლური. არის ცხოვრების ბოლო წლებში, ხა კიდე 20 წელიც რომ იცხოვროს, ბოლო წლებია, ხო? და ავად მყოფ ადამიანს მოხუც, სუს, ესე სასტიკად რო ექცევი, ეს ჩემთვის არც ქრისტიანულია, არც ეთიკურია. ვინც ამას აკეთებს, ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი და შეიძლება ითქვას ზაზიზღარი ადამიანიც. კი ბატონო, მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან ლორთქიფანიძე ყავდა დღეს სტუმრად, პოლიტოლოგი. მერკელზეც მინდოდა ორი სიტყვა, მაგრამ ვერ ვასწრებ. მაგაზე ცალკე ვისაუბრებ. იმიტომ რომ ჯერ მერკელი იქნება. ეს ჩვენი სოციალური ქსელები ამბობენ, რომ მიდის. რა მიდის? იქაა პანდემია, ჩვენზე სერიოზულად უყურებენ ამ ყველაფერს და მერკელი არის თავარი იმედი დღეს გერმანული საზოგადოებისთვის. ნახოთ, რადიოში ვისაუბროთ ამ თემაზე. გემშვიდობებით, ნახვამდის, ორშაბათს დაგიბრუნდებით ეთერში.